Дилам შვიდობის, მოგესალმებით, შეგვიძლია დავიწყოთ განათლების მეცნიერების და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის ხდომა. Кворуმი გვაქვს, დღესდღეობით არის წარმოდგენილი ერთი საკითხი, რომელიც შეეხება საქართველოს პარლამენტის წევრების გივი მიქანაძის, ბაია კვიციანის და გიორგი სოსიაშვილის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონის პროექტი განათლების ხარისხის განვითარების შესახებ. Საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე განხილვა არის პირველი მოსმენით, დაჩქარებული წესით. ქალბატონი ბაია კვიციანი არის მოხსენებელი. შეგვიძლია რომ ეს დღის წესრიგი დავამტკიცოთ, თუ განსხვავებული აზრი არ არის დამტკიცებული? ქალბატონო ბაია, გთხოვთ რომ წარმოგვიდგინოთ. Მოგესალმებით, ესე იგი მოგახსენებთ, 2019 წელს საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტი მოხდა, ესე იგი უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის ევროპული ასოციაცია ენკას საბჭოს გადაწყვეტილებით, სიპ საქართველოს განათლების განვითარების ცენტრი გახდა, მიენიჭა მას, ესე ვთქვათ, სრულფასოვანი წევრობის სტატუსი. Ამის შემდგომ ეს ცენტრი გახდა უმაღლესი განათლების ხარისხის განვითარების უმაღლესი განათლების ხარისხის განვითარების დამოუკიდებელი სააგენტოს ევროპულ რეესტრში, იგივე ეკარში, და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი იყო იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ მოგეხსენებათ, ჩვენ ვართ ბოლონიის პროცესის მომწერი, ხელმომწერი ქვეყანა, და ყველა ქვეყნისთვის, რომლებიც ხელმომწერები არიან, უმნიშვნელოვანესია ენკას წევრობა. ეს მინდოდა, რომ საზოგადოებისთვისაც გამემარტა. თუმცა 2023 წელს, როდესაც ცენტრმა მიმართა ამ ორგანიზაციებს რეგისტრაციის და წევრობის განახლების მიზნით, პასუხად, ესე ვთქვათ, რეკომენდაცია მოგვივიდა უარყოფითი ცენტრის დამოუკიდებლობის ხარისხთან დაკავშირებით. ეს გამოწვეული იყო იქიდან, რომ მათ განაცხადეს, არ შეიძლება ცენტრის დირექტორს ან ნებისმიერ მაღალ თანამდებობაზე მყოფ პირს ეკავოს პოლიტიკური თანამდებობა მთავრობაში და ის მაქსიმალურად უნდა იქნეს დისტანცირებული სამინისტროდან. და აქედან გამომდინარე დასკვნა იყო უარყოფითი დამოუკიდებლობის სტანდარტში და მათ ასევე მოითხოვეს, რომ იმისათვის, რომ ეს ხარვეზი გამოსწორდეს, აუცილებელია ცენტრის საკოორდინაციო საბჭომ შეიმუშაოს დეტალური, ესე ვთქვათ, სტანდარტი, რომლის და პროცედურა, რომლის მიხედვითაც თავიდან იქნება აცილებული ესეთი პრაქტიკა, რომელიც საფრთხეს შეუქმნის ცენტრის დამოუკიდებლობას მომავალში. Სწორედ აქედან გამომდინარე ეს კანონპროექტი დაჩქარებულ განხილვაზე არის დაყენებული. იქიდან გამომდინარე, რომ ეს გადაწყვეტილება ენკამ და ეკარმა უნდა მიიღონ სექტემბრამდე, ივლისიდან სექტემბრის პერიოდში. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია, რომ ივნისში ჩვენ ეს ცვლილება შევიტანოთ უმაღლესი განათლების ხარისხის განვითარების კანონში, საქართველოს კანონში. აქედან გამომდინარე დაჩქარებული წესით არის მოთხოვნილი ამის განხილვა. Თუ არის კითხვები, უპასუხებ. Მადლობა. ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი ცვლილება არის, თან საჭირო არის, რომ საგაზაფხულო სესიაზე იქნას მიღებული, რადგანაც სექტემბრიდან შესაბამისი გადაწყვეტილებები არის მისაღები, როგორც სამინისტროს მხრიდან, ისე თვითონ სიპის მხრიდან. აქედან გამომდინარე კითხვებს მოუსმენთ, თუ კი არის ასეთი. ბატონო ლადო, თქვენ. კითხვა არ მაქვს, მაგრამ აი ახლა ეს არის ის შემთხვევა, როდესაც საერთაშორისო ორგანიზაციის კარგ რეკომენდაციას ხასუსვამ მიზანსწრაფულად, ცალცახად, უჯერ მხარს. იმიტომ რომ ის, რაც ჩვენ შეიძლება რაღაც არ ვიცოდეთ, იმადი გამოცდილება კარნახობს და ეს არის ძალიან კარგი, როდესაც თანამშრომლობის ეს ფორმა არის სარგებლის მომტანი. ეს არის სუბთან სამეცნიერო საფუძველზე დაყრდნობილი, პრაქტიკული გამოცდილების მქონე და სრულიად ჩამოცილებული პოლიტიკას. ეს არის კიდევ ერთხელ კარგი ფორმა საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობის. მადლობა ამ რეკომენდაციებისათვის და ჩვენს, როგორც კანონმორჩილი და რომელიც საერთო ოჯახის პრინციპებზე დაყრდნობილი, იმიტომ საერთო ოჯახია ჩვენი ევროპა, ევროატლანტიკური სივრცე და იქ მიღებული კანონების ეს კარგი ფორმა ჩვენთანაც იქნება ასრულებული. მადლობა ინიციატორებს და დაჩქარებული წესის უბრალოდ ამას გულისხმობს, ჩვენი სესიის ბოლომდე ეს კარგი ფორმით ანგარიში ჩავაბაროთ საერთაშორისო საზოგადოებას. მადლობთ. მადლობა ინიციატორებს კიდევ. გისმენთ ბატონო. როგორც მე გავიგე, ხარვეზი აღმოფხვერით ევროპელების მოთხოვნის რეკომენდაციის კოლობასზე. ეს გამოსწორდება, ეს ხარვეზი. ძალიან კარგი. რეკომენდაციები და
დავა კონკრეტებ, ანუ რეკომენდაცია გაიცა ევროპის განახლების მოთხოვნის საფუძველზე, იქნა გაგზავნილი ესე ვთქვათ მოთხოვნა და ამის საფუძველზე მოვიდა რეკომენდაცია დიახ. მაგრამ არის ერთი რამე, რომელიც ჩვენ შეგვიძლია ეს ინიციატივა კიდევ ერთხელ არის მთელი რიგი პროფესიები, რომელშიც ხელისუფლებით არ ეშლება სალაზამ უნდა იმუშაოს ადამიანმა თავისი პროფესიის კარგად მცოდნე ადამიანმა, იმ პროფესიასთან თანაზიარობას დასაშვები უნდა იყოს. მე თუ მკითხავთ, ეს სარგებლის მომტანი იქნება ერთ სივრცეში და მეორე სივრცეშიც. ბაი, ახ ვარ დაამატებთ. თუმცა მათი განმარტებით ეს საფრთხეს უქმნის, ესე ვთქვათ, ცენტრის დამოუკიდებლობის ხარისხს და აქედან გამომდინარე. დიახ. მადლობა. მადლობა წარმოდგენილი ინიციატივისთვის, კითხვებისთვის, ფიქრობ რომ პრინციპების დონეზე რაიმე განსხვავებული შენიშვნა არ არის, მივესალმებით და ზადვართ რა თქმა უნდა შემდეგი მოსვენებითაც განვიხილოთ. გთხოვთ რომ დავაყენოთ ეს საკითხი კენჭის ხრაზე მომხრე. წინააღმდეგი არავინ არ არის, თავიც არავის შეუკავებია, მიღებულია, სხდომა დასრულებულია, მე მინდა რომ დღევანდელ თამაშში ჩვენს ეროვნულ ნაკრებს უსურვო წარმატებები და ჯერა რომ მაქსიმუმს დადებენ ბიჭები რომ შემდეგ ეტაპზე გავიდნენ ისევე ღირსეულად როგორც აქამდე მოვიდნენ და კიდევ ერთხელ წარმატებებს უსურვო. მადლობა. სხდომა დასრულებულია.